დიზაინის ქართველი მხატვარი, სცენოგრაფი, ბატონი გოგი ალექსი-მესხიშვილი და შოთა ბაგალიშვილი, გოგი ალექსი-მესხიშვილის დიზაინის სკოლის კურსდამთავრებული. დილომშვიდობისა, უღრმესი მადლობა მოგზაურობისათვის, ძალიან სასიამოვნოა თქვენი ხილვა. ბატონი გოგი, 15 ივნისიდან 1 ივლისის ჩათვლით გაიმართება შემაჯამებელი გამოფენა თქვენი კურსდამთავრებულების იმ სტუდენტების, რომლებმაც თქვენი ეს სკოლა სახელოსნოში გაიარეს. სანამ ამ გამოფენაზე ვისაუბრებით, ზოგადად ვისაუბროთ ამ სკოლა სახელოსნოზე, თქვენ დაარსეთ 3 წლის წინ და ფაქტობრივად დაიწყეთ აღზრდა თეატრალურ მხატვრობას. თუმცა ეს თეატრალური მხატვრობა მოიცავს გაცილებით ბევრს და არ არის უბრალოდ რაღაც დაუშვათ დეკორაციის გაკეთება, კოსტიუმის შექმნა. ძალიან ფართო, ასე ვთქვათ, სფეროა შეიძლება ითქვას პროფესია. აი გითხარით, როგორ მიდის სწავლება, რა ისწავლება დაუშვათ და რამდენად კმაყოფილი ხართ, თუნდაც აი პირველი გამოშვებით. მე შორიდან დავიწყებ, მე 20 წელი ამერიკაში ვასწავლე ძალიან მაღალი დონის. საუკეთესო პედაგოგი გახდით. კი, გავხდი იქ საუბრას, მაგრამ ამის გარდა უამრავი ახალგაზრდა აღზარდა იქ და ძალიან წარმატებულები არიან ბევრი. და მე რო ჩამოვდიოდი, ყოველ წელს ჩამოვდიოდი საქართველოში და ხედავდი, რომ ძალიან დაბალი დონეა სწავლების, ფაქტობრივად სწავლება არ არსებობს. ჩემს სფეროზე ვარ. სხვა სფეროებშიც არ არის ძალიან ისეთი სახარბელო მდგომარეობა საქართველოში, მაგრამ მე ჩათვალე, რომ უამრავი ნიჭიერი ხალხია საქართველოში და რატო არ უნდა დაეხმარო და რაღაცნაირად გავუმართო ხელი და 3 წლის წინ ჩავატარეთ კონკურსი. ძალიან დიდი კონკურსი იყო, რაღაცა მგონი 80-90 მსურველი იყო და იქიდან ავარჩიე დაახლოებით 12 ახალგაზრდა. გვაქვს შესანიშნავი სახელოსნო მოწყობილი, ყველანაირად აღჭურვილი, კომპიუტერები, პრინტერები, რა გვაქვს კიდე? ვიდეო, ეკრანი, ყველაფერი, სამუშაო მასალები და ყველაფერი. ჩვენ გვაფინანსებს კულტურის სამინისტრო, რასაც ძალიან დიდი მადლობელი ვარ პირადად ბატონ მიხეილ გიორგაძის. სწავლება არის უფასო ის. სწავლება არის უფასო, ეს არის ერთ-ერთი მთავარი, იმიტომ რომ მე ვფიქრე, რომ მეც იქ მქონდა შემთხვევები ამერიკაში და იქ ესეთი წესია, რომ თუ ადამიანი ნიჭიერია, არ უყურებენ იმას, აქვს შესაძლებლობა თუ არა უმართავენ ხელს, რომ დონე კონკრეტულად მაღალი. ამიტომ სწავლება უფასოა და მე ვფიქრე, რომ ბევრი აქვს ჩვენთან ნიჭიერი, რომელსაც არ აქვს საშუალება სწავლის ფული გადაიხადოს. ამიტომ მე უფრო ვარჩევ იმ კრიტერიუმით, რომ საინტერესო პიროვნება ეს აქვს, აი მოთხოვნა ცოდნის მიღების და რაღაც ნიჭის მონაცემია, რომლის განვითარება შეიძლება. მიღებ ყოველწლიურად ხდება ბატონო? არა, 3 წლიანია ჩვენი პროგრამა. ეხლა აიყვანეთ ალბათ ახალი. ეხლა უკვე ავიყვანე, იყო კონკურსი თერახევის წინ, ავიყვანე 8 სტუდენტი. ავარჩიე იქაც საკმაოდ დიდი კონკურსი იყო და ოქტომბერში იწყება სწავლა ჩვენი. თავდება მაისის, აი ახლა 31 მაისს დამთავრდა სწავლა და ეხლა ვებზადებით ამ გამოფენისთვის. ისწავლება ჩვენთან ყავს ძალიან ძლიერი პედაგოგები, რომლებიც ასწავლიან სამგანზომილებას ერთ ლუკა მიქელაძე ბრწყინვალე სპეციალისტი, რაც დღეს აუცილებელია. ყავს შესანიშნავი პედაგოგი თანამედროვე ხელოვნებაში და კოსტუმში ეს კეთია შავგულიძე. ყავს 2 პედაგოგი, რომლებიც ასწავლიან ტექნიკურ თეატრს, ეს არის რუსთაველის თეატრის სადღეგო ნაწილის უფროსია მერაბიშვილი და მაკეტის კეთებას შმაგი სავანელია. ასევე ვასწავლეთ კოსტუმის კონსტრუქციას. იმიტომ რომ უნდა იცოდეს ეს მხატვარმა აუცილებლად და ამის გარდა გვაქვს პროგრამა, რა წლის განმავლობაში ვაკეთებთ რამდენიმე პროექტს, მაგალითად ერთ სემესტრში შეიძლება 3 პროექტი გქონდეს, მეორე ამის გარდა მუშაობთ ინსტალაციებზე, როგორც თანამედროვე ხელოვნების ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია დღეს, იმიტომ რომ თეატრალური ხელოვნება და ინსტალაციური ხელოვნება და საერთოდ თანამედროვე ხელოვნება ძალიან დაახლოებული გახდა, სულ სხვაა დღეს თეატრი მსოფლიოში. აი შეთანხმებით მე ვკითხო, თქვენ სანამ მიხვიდეთ ბატონ გოგისთან ამ სახელოსნოში, რაც თავისთავად გაგიმართლეთ მონებრივია, მანამდე თუ სწავლობდით ამ კუთხით, თუ იყავით დაინტერესებული, თუ როცა გაიგეთ, მაშინ მიხვდით და რა მოგცეთ ამ სკოლამ და ამ სახელოსნოში? კი, სწავლობდი, აკადემია მაქვს დამთავრებული, მაგრამ როგორც მოგეხსენებათ აკადემიის მდგომარეობა. რაღაცა ნამუშევრები მანამდეც ჰქონდა თეატრებში, რაღაცა მუშაობ სპექტაკლებსაც რამდენიმე გავაკეთე, მაგრამ ამ სკოლის შემდეგ, სულ სხვა ნაირად ვაყალიბებთ, ასე ვთქვათ, ჩვენს აზრს, ყველა მხრივ ტექნიკურად, არატექნიკურად, აი, სულ სხვანაირ დონეზე არის ჩვენი აზრი უკვე გამართული. რამდენადაც ბატონო გოგიმ აღნიშნა, ვსწავლობთ კოსტიუმს, კონსტრუირებას, პიესაზე მუშაობის კონცეფციის ჩამოყალიბებას, შემდეგ ტექნიკურ. ძირითადად რაც იყო ჩვენთან პრობლემა, იყო ეს კონცეფციის ძირითადად ჩამოყალიბება და
ტექნიკური თეატრი, იმიტომ რომ თითქმის ეს თითქმის არ ისწავლება. სადადგმო ნაწილის პროფესიაც არ არსებობს. კი, აი ესე იყო ბოდიში, ბატონო გოგი, თქვენ უფრო მოგეხსენებათ, სადღაც ესეთი მიდგომა იყო და არის ჯერჯერობით, მე მგონი, კიდე თქვენ სკოლას არის. უბრალოდ დავუშვათ თუ არის მხატვარი, მან დაახატოს მარტო ვიღაცა, თუ არის დეკორატორი, დეკორაცია. თეატრალური მხატვრობა განსაკუთრებულად გულისხმობს ყველაფერს, განათლება, სცენოგრაფია, აი ძალიან მრავალმხრივი უნდა ცოდნა. ამის გარდა ერთი ასპექტია კიდე ვიცით. ეხლა ჩემი სტუდენტები საზოგადოებრივ ესე პირდაპირ არ იწყებდნენ თეატრებში მუშაობას და დიდი პროექტები ძალიან ბევრი მუშაობდა ცნობილ მხატვრებთან ასისტენტებად. რას ნიშნავს ასისტენტად? მასალის მოძიება, ნახაზების გაკეთება, ბიუჯეტის შედგენა, ამას ყველაფერს ვასწავლით. ჩვენი ვალდებული არიან პროექტს რო გააკეთებენ, მის ბიუჯეტი გააკეთონ და სამუშაო ნახაზები გააკეთონ. ეს შემოქმედებას არ უშლის პირიქით. მე თეატრში რომ მუშაობ, ეს ჩვენი პროფესია აქვს სპეციფიკა აქვს თავის. შენ უამრავ სხვადასხვა ხალხთან გაქვს ურთიერთობა, სხვადასხვა დონის, აი დაუშვათ მსახიობიდან, მომღერლიდან, დაწყებული რეჟისორიდან, უბრალოდ იმითი რა ქვია, შემსრულებით, მხატვრით ან დურგალთან ერთად. შენ რო ხარ ცოდნე შენი საქმის, შენ უფრო მეტი პატივისცემას იღებ მათგან და უფრო იოლია შენთვის მუშაობა. ამის გარდა მე მგონია ეს აძლევს რაღაც თავის თავში დარწმუნებული ხდებიან. მაგრამ ეს არ არის მარტო მიზანი. მთავარი მიზანი სულ სხვაა ჩემი მიზანია მთავარი რომ იყოს ფართოდ განათლებული, იმიტომ შეეტყობა თეატრში რომ შევდე რომ ამ მხატვარმა განათლება არ აქვს. არც ხელოვნება იცის, არ არქიტექტურა, არაფერი. და თავისუფალი აზროვნება. უნდა ძალიან თავისუფლად აზროვნებდი. ეს არის ორი კრიტერიუმი, რომლის მიხედვითაც აი მე როდესაც ვიღებ სტუდენტებს და ვესაუბრები მათ, ხო? რაღაც შეკითხვებს ვაძლევ ხოლმე და ამით ხვდები რომ ამ ადამიანს საზომი გაქვთ ალბათ. რაღაც საზომი კი, რასაკვირველია, რაღაც არის ესეთი. ჩვენ მე არ აგვაქვს ეს მიდგომა რომ აი მე პროფესორი ვარ და მასწავლებელი ვარ და ეს ჩემი სტუდენტია. ჩვენ გვაქვს უფრო ესეთი საუბრის დონეზე გვაქვს, ჩვენ ის არ არის ცუდია, კარგია, ეს არის განხილვის პროცესი, შემოქმედებითი პროცესია. ხო, რა, ჩვეულებრივი შემოქმედებითი პროცესი ძალიან ესეთი მეგობრული ჩვენ სამშაბათი დღე გვაქვს, როდესაც სულ ყველა ვიკრიბებით და საუბრობთ ჩვენ პროექტებზე, ვის რა პრობლემა აქვს, რა არის შეკითხვები, პასუხები, ასე შემდეგ. აი ეს ახლა კურსდამთავრებულები პირველი გამოშვებაა ფაქტობრივად, რომელთა ნამუშევრებსაც ალბათ იხილავს გამოფენაზე მისული დამთვალიერებელი, რამდენად მაყოფილი ხარ, რამდენად გაამართლეს მათ თქვენი ნდობა. ვიცით რა არის, მე რაღაც ძალიან ისეთი მკაცრი ისინი მაგ კრიტერიუმები, რომ დროზე მოვიდნენ, უნდა იმუშაონ, უნდა ჩაეტიონ იმ ყველას უჭირდა თავიდან ძალიან, მაგრამ ნენელა შეეჩვიენ ამას. მეორეა რომ ეს ყველა ჩემი სტუდენტი თეატრებში მუშაობენ, ახლა რუსთაველის თეატრში, მარჯანიშვილის, ყველა თეატრებში მუშაობენ, რეგიონალურ თეატრებში მუშაობენ, ორი მთავარი მხატვარი, ერთი გორში, ერთი იმაშია კონკურსები აქვთ მოგებული, შოთიკო მოიგო, ახლა მსოფლიო კონკურსი რაც პირველად მოხდა ქართულ სცენოგრაფიაში და ახლა ვაპირებთ რაღაცნაირად რომ ფული ახლა მოვიძინოთ. რა უშუალოდ და მე მგონია რომ მე მაყოფილი ვარ. ახლა იცით რა ნიჭი ეს ადამიანმა იცის სამყარო როგორ შეიქმნა, მაგრამ ნიჭი საიდან ჩდება ჯერ არავინ არ იცის, ხო? მეცნიერებმა ვერ დაადგინა. ნიჭი ამ პროფესიაში და როგორც ყველა ნიჭი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ამის გარდა მნიშვნელობა აქვს ბეც რაღაც მომენტ შეხვედრას და ასე შემდეგ. მე ვთვლი რომ ეს თაობა არის ნიჭიერი თაობა, მაგრამ უნდა მუშაობდნენ ნიჭიერ ხალხთან, რეჟისორებთან, იმიტომ ყველა თაობა უნდა იმუშაოს თავის თაობას ხალხთან, რეჟისორებთან, კომპოზიტორებთან. ნუ მე ესე ვიყავი. მაგალითად თქვენი თაობა ბატონი რობერტი, თქვენ ბატონი გიას ოქროს ხანად ითვლება ქართულ თეატრში. რობერტი იყო, გია იყო, თემურ ჩხეიძე იყო, ეს ვიყავით ჩვენ ერთი თაობა ქონდა, ხო, ერთი თაობა ვიყავით ჩვენ. ამ თაობასაც უნდა ერთმანეთი მოძებნონ და ეს პროცესი ხდება, იმიტომ რომ თეატრებში მუშაობენ, უკვე ერთმანეთს იცნობენ და აი ზოგჯერ არის მოთხოვნა თუ შეიძლება ამ სტუდენტთან ვიმუშაებდეთ რეჟისორთან, რაღაც საერთო ის დამთხრებია. პრინციპში მე ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ მეც ბევრი რამე ვისწავლე, როგორ უნდა ასწავლო საქართველოს. რადგან ეს ორმხრივია ალბათ. ახლა იცით რა, ახალგაზრდა თაობა სულ სხვანაირია ხა ჩვენთან დღეს და ძალიან კარგი ახალგაზრდობა ყავს ჩვენ. ერთადერთი არის რომ ახალგაზრდობას უნდა მისცე გზა, ასპარეზი უნდა მის ყველა დარგში. ნიჭიერი ხალხი არ გამოილევა ჩვენ ქვეყანაში, მაგრამ
ცოდნა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მსოფლიო დონის ცოდნა რო გქონდეს, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ისე უნდა მომამზადო ჩემი სტუდენტი, რომ შანსი გაუჩნდეს, საზღვარი წავიდეს, იმუშაოს, უნდა ამისთვის იყოს მზა. იქ იგივე დონე და აჩვენოს პირდაღებული რა არ იყოს, ხო? დიახ. ჩამორჩენილი არ იყო. ხო. და ნიჭი ახლა ზოგს უფრო მეტი აქვს, ზოგს უფრო ნაკლები აქვს, მაგრამ მე მაქვს რამოდენიმე სტუდენტი მყავს, რომელიც მოვიდა და მე ვფიქრე რომ ამათგან არაფერი არ გავა, მაგრამ თავისი შრომის მოყარეობით, აი თავისი მუშაობით, აი დაუღალავი მუშაობით, ღამეებსაც კი ატენდნენ. სხვა დონეზე ავიდნენ დღეს. ეს მარტო ჩემი დამსახურება არ არის. ეს არის სტუდენტის. დიახ, ბატონო გოგი, თქვენ ახსენეთ, რომ ერთ-ერთი კრიტერიუმი, რაც თქვენ ბრძანებთ, ერთ-ერთი რაც არის ბავშვთა აუცილებელი, ეს რაღაც თავისუფლება, ხო, მისცეთ გასაქანი, თავისუფალ თავის არეალში. აი, რამდენად მნიშვნელოვანია ხელოვანის ამ შემთხვევაში, მე თქვენ სტუდენტებზე საუბრობ ხატვარზე, ინდივიდუალიზმი და არა დავუშვათ მიმბაძველობა და რაღაცა შეიძლება ძალიან კარგად აკეთოს, მაგრამ ბაძავდეს სხვას. მაგრამ ის რომ ინდივიდუალურ იყოს, აი, მაგალითად თქვენ ამას ვიძახით. ცირე იმით რომ გოგი ალექსი-მესხიშვილის ხატრობო რო შეხვალ და მივხვდი. არა, ჩემთან ამათ ნამუშევრებს არაფერი საერთო არ აქვს. ხო, აი ეს ინდივიდუალის ვიძახი. მე ამას აბსოლუტურად მეწინააღმდეგი რომ რაღაცაში, მაგრამ რაღაც პროცესი არსებობს, რომ ვიღაცები მოწონს. ეს პერიოდი მეც ჰქონდა და ყველას აქვს ეს პერიოდი, ეს აუცილებელი პერიოდი, მაგრამ მე თავის თავში რაც უფრო ღრმად მუშაობს, რაც უფრო მეც ფიქრობს, თავისუფლად აზროვნებს, ყოველობს თავის თავში იმას, რაც მისია პირადი და ამის გამოხატვა შეუძლია. ამის გარდა მე მგონია, რომ ძალიან კარგად უნდა იცოდეს ხელოვნების ისტორია, საქართველოს ისტორია, მსოფლიო ისტორია, ყველაფერში თეორიული ნაწილიც უნდა იცოდეს, რა თქმა უნდა. თეორიული ნაწილი თავისთავად, მაგრამ აი ეს თავარი კრიტერიუმი ჩემთვის მაინც არის, რომ თავისუფლად აზროვნებდეს ადამიანი, თავისუფლად კლიშეები არ კონდეს, რა შეზღუდები რაღაც ჩარჩოებში არ იჩნდეს. ეხლა მომავალი ამათი მე მგონი ნახოთ რა იქნება საქართველოში თეატრის მდგომარეობა ძალიან მძიმეა დღეს ფინანსურათაც და საერთოდ აი რეგიონებში განსაკუთრებით ეხლა რო წარმოვიდგინოთ თქვენ ორი სტუდენტი ყოლიათ რეგიონიდან ეხლა აიყვანეთ ხო კი ეხლა ავიყვანეთ სპეციალურად იმიტომ რომ მე ვთვლი რომ გჭირდება რეგიონებში იმიტომ რომ გადახედოთ საქართველოს კულტურის ისტორიას უამრავი ხალხი რეგიონებიდან გამოვიდა რა თქმა უნდა მსახიობი აიღე დიდი კიდე პოეტი აიყო იგივე galaktioni რო ავიღოთ ან სხვები კიდე უამრავი მეცნიერები ვეკვა რა ვიცი 1000 ხალხი რეგიონებიდან არის შოთა თქვენც გვინდა კითხოთ აი ბატონო გოგი მისაუბრა დავუშვით როგორც ხელმძღვანელმა თქვენც როგორც სტუდენტი რომელმაც უკვე ფაქტობრივად ამთავრებთ კურსდამთავრებული ხართ როგორია პროცესი აი რა პროცესებია რითია საინტერესო გარდა იმისა რომ ბატონო გოგის გასწავლი და ალბათ ძალიან დიდი პოსტატთან ხართ რითი იყო საინტერესო და განსხვავებული და გამორჩეული ეს პროცესი იმდენად საინტერესო იყო ამ 3 წლის განმავლობაში რომ ეხლა ვანებებთ და იმდენად გული გვწყდება ამ სივრციდან გასვლაზე რა ვიცი ძალიან საინტერესო არის იმდენად რომ ჩვენ უშუალოდ ჩვენს პროფესიის გარდა როგორც ახსენეთ უამრავ სხვა თემას ვეხებით აქ უდიდესი კვლევა მიდის თითოეულ თემაზე და რაღაცა კონკრეტულ პიესაზე არის თუ რაღაცა ინსტალაციაზე საუბარი ამის შესახებ უდიდეს მასალას და უდიდეს ინფორმაციას ვეძებთ ამის მერე გასუფთავება მიდის და ამდენად იმდენად გითხრევს ეს რომ აქედან ვერ გამოდიხარ უბრალოდ 3 წლის განმავლობაში ჩვენ ვერ დავანებეთ ვერც ერთ ჩვენ ნამუშევარს თავი აი რაღაცა იყო რომ აი რაღაცა ნაკლებად გვაინტერესებდა რაღაცა მეტად გვაინტერესებდა მაგრამ იმ ნაკლებად ინტერესის ნამუშევრიდანაც იმდენი ამოვწურეთ რომ აი ძალიან სწორი მიდგომა გვაქვს ასე ვთქვათ სკოლაში ჩვენთან რომ აი ყველაფრიდან რაღაცას ვეძებთ რომ აი რაც შეიძლება მეტი გამოვიღოთ იქიდან რაც შეეხება ჩვენს ძალიან დიდი ცოდნა მივიღეთ მართლა ამ 3 წლის განმავლობაში და ძალიან უყარად ვდგავართ დღეს ფეხებზე უფრო როცა სადმე მივდივართ როცა საქმე გვაქვს თეატრში მივდივართ ჩვენი პროექტი ბევრად უფრო შეკრული არის დაახვეწილი არის უფრო კარგად ვართ ჩამოყალიბებული კოსტიუმზე ნახაზზე დეკორაციაზე ვიცით რა როგორ გაკეთდეს რომ ჩვენი იდეა არის სწორი თუ არ არის სწორი და როგორ გვინდა რომ იყოს და ამაზე ყველაფერზე გვაქვს აი ძალიან დეტალურად ნამუშევარი და აქედან გამომდინარე ჩვენ თავში ვართ დარწმუნებული
გამოცემებული, როცა რაღაცას ვიძახით, რომ მაგალითად ესე უნდა იყოს. და შეგიძლიათ დაასაბოთ რატომ უნდა იყოს ესე და ხშირადაა შემთხვევა, რომ მიდიხარ თეატრში და მე ამას არ მეუბნებია, მაგრამ ახალგაზრდა შევთქვათ ეს არ გაკეთება. ეს უნდა იყოს იმდენად მომზადებული, რომ ეს ამას გულისხმობ დავასაბუთება. რას მე ამის გარდა ჩვენი პროექტებს რომ ვარჩევ, მე ვარჩევ ამ პროექტებს და ზოგი თავისუფალ ჩვენ მუშაობ თავისუფალ სივრცეში, მაგალითად თეატრის შენობაში კი არა, ეს რაღაც სივრცე აირჩიე და გააკეთე. სულ სხვაგან. სულ სხვაგან, ღია სივრცეში. ამის გარდა ჩვენ მუშაობთ როგორც დრამატულ ნაწარმოებებზე, ასე ოპერაზე, ასევე მაგალითად შეუძლიათ ნებისმიერ წიგნი, რომელიც მას ძალიან უყვარს, იმის მოიგონოს იმის სცენოგრაფია, განახორციელოს სცენაზე, რაც ხშირად ხდება, ხო ესე? ამიტომ ყველას თეატრალურ სახეობაში გარკვეული არიან ესენი. ამას იმიტომ ოპერის სხვა მოთხოვნილებია და სხვა პრობლემებია, ჩვეულებრივი თეატრის ხარი ღია სივრცე სხვა სპეციფიკაა შემდეგ. ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ განათებას, იმიტომ განათება არის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი დღეს განსაკუთრებით. და ბატონო გოგი, ჩვენი საერთოდ რო იწურება და ბოლოს მინდა ვისარგებლო შემთხვევით კითხოთ, გარდა ამ პედაგოგიური მოღვაწეობისა, რასაც ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ, თუ მუშაობთ ამ ეტაპზე სადმე რომელიც სპექტაკლზე ან საქართველოში ან უცხოეთში ან ახლოს მომავალში თუ თლიანად გადაერთეთ სწავლებაში და პედაგოგიაში. არა, შენაც არ გადავერთ, იმიტომ რომ მე თეატრის გარდა ბევრს მუშაობ ჩემს სახელოსნოში, ფერწერას ვაკეთებ, კოლაჟებს ვაკეთებ, ქანდაკებასაც. მთელი ცხოვრება ვაკეთებ ამას, მე შარშან ძალიან დიდი გამოფენა მქონდა. ეხლა მქონდა პარიზში გამოფენა, ჩემ ქალიშვილთან ერთად სოფლიო გამოფენაზე მივიღეთ მონაწილეობა. და ამის გარდა ეხლა დავამთავრე პროექტი ქეთო და კოტე ოპერის თეატრისთვის, მაგრამ რატომღაც გადაიდო სპექტაკლი ცოტა გაუგებარი მიზეზების გამო. იმედია მალე ვიხარ. ალბათ განხორციელდება. ამის გარდა ძალიან ბევრს მე ჩვენ აი მაგალითად შოთა მე და კიდე რამოდენიმე დავდივარ ძალიან ხშირად საქართველოში მთაში მაგალითად. შარშან გნახეთ რაჭაში ნიკორწმინდობას. შარშან ვიყავი მე არა ესენი არ იყვნენ. თქვენ გნახეთ მარტო კი. ხო რაჭაში ვიყავით, მაშინ ხევსურეთში ვიყავი და შემდეგაც წელსაც ვაპირებ წასვლას ეს იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს ეს ჩემი ქვეყანა, ძალიან მიყვარს მოგზაურობა ამ ქვეყანაში, ისე ცოტა ველურად ესეთი კომფორტების გარშემო. შოთა არის ალპინისტი, მეთხილამური და კაი კომპანიონი არ მომისცა. ამ კუთხითაც არ ამ კუთხითაც გამოდგა. და მინდა ბოლოს უსურო რომ აი მოახერხოს რომ ის თანხა შეგროვდეს და წავიდეს ამ არაჩვეულებრივ გამოფენაზე, სადაც უკვე აი მის ნამუშევარი ვებსაიტზე დევს და ასე შემდეგ. ძალიან დიდი უკვე წარმატება ფაქტობრივად და გისურვებთ. დიდი მადლობა მოგზაურობა და დიდი მადლობა. შევახსენოთ მაყურებელს, რომ 15 ივნისიდან 1 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება გოგი ალექსი-მესხიშვილის დიზაინის სკოლის შემაჯამებელი გამოფენა. ეს იქნება საქართველოს ეროვნული მუზეუმის თბილისის ისტორიული მუზეუმის შენობაში. დიდი მადლობა. ქარვასლაში. ქარვასლა, ესე თქვა და მარტივად ვიტყვი, ბატონი გოგი ალექსი-მესხიშვილი და შოთა ბაგალიშვილი მისი აღზრდილი ფაქტობრივად შეიძლება ითქვას იყვნენ ჩვენი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩვენს სტუმრებს.